BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საქმიანი დილას ეთერში ახლა ავტოსიახლების დრო დადგა. Tegeta-სთან პარტნიორობით გასული კვირის ამბებს გაგიახლებთ ავტოსამყაროდან, რისთვისაც ბექა ბაქციკაძე უკვე გადაინაცვლა პლაზმასთან და ის მოგვახსენებს, თუ რა მნიშვნელოვანი ამბები დაგროვდა გასული კვირიდან მოყოლებული ავტოინდუსტრიაში. ბექა, გისმენთ. ვიწყებთ ავტოინდუსტრიის სიახლეებს. European Alternative Fuels ობსერვატორიის ახალი კვლევის თანახმად, ისლანდიასა და პორტუგალიაში ელექტრომობილების დამუხტვა ყველაზე იაფიჭდება, ნორვეგიასა და სლოვენიაში კი ეს მომსახურება ყველაზე ძვირია. კვლევის ფარგლებში ორგანიზაციამ გამოთვლისთვის საორიენტაციო ტიპური Tesla Model 3-ის სწრაფი დამუხტვის სესი აიღო, რადგან სწორედ ეს მოდელი ევროპის რიგით მეორე ყველაზე პოპულარული ელექტრომობილი Model Y შემდეგ. EFOS მკვლევარებმა შეისწავლეს 25 წუთიანი პერიოდი, რა დროშიც ელექტრომობილის ბატარეა 10-დან 80%-ამდე იმუხტება, საჯარო სადგურებიდან ტარიფების შესახებ კი ინფორმაცია პროვაიდერებისგან გამოითხოვეს. აღმოჩნდა, რომ Tesla Model 3-ის დამუხტვა ყველაზე იაფი ისლანდიაში ჯდება, სადაც ყოველ 100 კილომეტრზე პასი 2.89 ევროა, რაც შეეხება პორტუგალიას, აქ 100 კილომეტრზე დაფარვა 3.18 ევრო დაგიჯდებათ. ტოპ 3-ს ფინეთი ხურავს, სადაც იგივე დისტანციის გასავლელად სწრაფი დამუხტვის სადგური 4.63 ევროს გადახდა მოგიწევთ. კვლევის სანგარიში ნათქვამია, რომ ბაზრის სიმცირის მიუხედავად ისლანდიაში ელექტრომობილებზე მოთხოვნა მზარდია, განსაკუთრებით დედაქალაქში. ქვეყანაში განახლებადი რესურსების სიმრავლე კი დატენვაზე დაბალი ფასების შენარჩუნებას უწყობს ხელს. ამავე დროს ელექტრომობილის დამუხტვა ნორვეგიაში 6-ჯერ უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე ისლანდიაში. 100 კილომეტრ დისტანციის დასაფარად აქ 18.93 ევრო დაგჭირდება, სლოვენიაში კი ღირებულება 17.2 ევრომდე მცირდება. ტარიფები განსხვავებულია სამხრეთ ევროპის მასშტაბით, სადაც ესპანეთში, მაგალითად პორტუგალიის შემდეგ ყველაზე დაბალი ფასია 100 კილომეტრზე 7.11 ევრო, ბულგარეთში 7.34, იტალიაში 9.12, საბერძნეთში 9.93, მალტაში 9.83 და კვიპროსი 9.83 ევრო. ტარიფებს რეგიონული საშუალო ფასების ფარგლებში ინარჩუნებენ. გერმანიასა და საფრანგეთში დატენის ტარიფები 10 ევროს ფარგლებშია, ცენტრალურ ევროპაში ამ სერვისით სარგებლობა ყველაზე ძვირი ესტონეთსა და გერმანიაშია, შესაბამისად 9.99 ევრო და 8.93 ევრო ჯდება. დანიაში კი 100 კილომეტრზე ფასი 8.81 ევროა. საფრანგეთში ამ დისტანციის დაფარვა 7.26 ევრო შეგიძლია. დიდ ბრიტანეთში ელექტრომობილების მფლობელთა ხარჯი 100 კილომეტრზე 7.79 ევროა. რაც შეეხება ავსტრიას, აქ ტარიფი 7.98 ევროა. ტარიფებს შორის ასეთი დრამატული განსხვავება რამდენიმე ფაქტორით აიხსნება, რომელთა შორისაცაა ელექტროენერგიის ფასები, სახელმწიფო გადასახადები, სამთავრობო პოლიტიკა და მათ შორის განახლებად ენერგორესურსებზე წვდომა. შესაბამისად, ქვეყნებში, სადაც სახელმწიფო ბეგარა მაღალია, ან ელექტროენერგიისთვის იმპორტზე არიან დამოკიდებული, ელექტრომობილების დამუხტვა უფრო ძვირი ღირს. რაც შეეხება დამტენის ადგურების რაოდენობას, ამ მხრივ ევროპის ლიდერი ნიდერლანდებია, სადაც საჯარო ხელმისაწვდომია 154.000 ელექტროდამტენი, მეორე ადგილზე კი გერმანია 130.828 დამტენის ადგურით, სამეულს კი საფრანგეთი ხურავს 127.530 ადგურით. Ford-ის გუნდმა რამდენიმე წლის წინ Fiesta-ს, Focus-ის, Fusion-ის და Taurus-ის წარმოების შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო და ამ გადაწყვეტილებით მფლობელების ნაწილის გაანაწყენა. ეტაპობრივად Fiesta-ს და Mondeo-ს მოდელების წარმოება შეწყდა ევროპაშიც. Focus-ის ბოლო თაობას კი 2025 წელს ვიხილოთ. ფაქტობრივად უკანასკნელი წლები ამერიკული ავტომწარმოებელი მისი ცნობილი მოდელებისგან თავისუფლდება, ამაზე კი თავად მხოლოდ ერთი პასუხი აქვს. როგორც ჩანს, Ford-მა გადაწყვიტა სამუდამოდ ჩამოშორდეს მოსაწყენი, ეგრეთ წოდებული მოსაწყენი ავტომობილების ბიზნესი და თავის საკულტო მანქანების ბაზარზე დაიმკვიდროს. ამ საკითხთან დაკავშირებით კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ჯიმ ფარლიმ ბრიტანულ ჟურნალ კართან ინტერვიუში საუბრა. მისი თქმით, ეს მოდელები ბევრ მომხმარებელს უყვარდა, მაგრამ მიუხედავად პოპულარობისა, Ford-ის გუნდში სჯერათ, რომ ისეთ მანქანებში, როგორიც მაგალითად Fiesta, Focus-ი და Mondeo-ა, დამატებით ინვესტიციები უბრალოდ არაფრის მომცემია. ამ ავტომობილების პირდაპირი ჩანაცვლება არ იგეგმება. ამის ანაცვლოდ Ford-ი ელექტრო SUV-ების წარმოებას გეგმავს. ახალი ელექტრომობილები Volkswagen-ის MEB პლატფორმაზე შეიქმნება. განიხილება
უმა კროსოვერის ელექტრო ვერსიის წარმოებას, თუმცა მიუხედავად ამისა, ავტომწარმოებლის ევროპული განყოფილება 2030 წლის მიზნის გადახედვასაც გეგმავს, რომლის თანახმად კომპანიამ ათწლეულის ბოლოდან მხოლოდ ელექტრომობილები უნდა აწარმოოს. საკულტო მანქანების შორის კი, რომლებიც ფარლიმ ინტერვიუსას დაასახელა, მოხდა ისეთი ავტომობილები, როგორიცაა ბრონკო, მუსტანგი და რაპტორი. ფორდის აღმასრულებელი დირექტორს ღრმად სწამს, რომ მომავალზე ორიენტირებითა და ინვესტირებით მათ ახალ ავტომობილებს შეეძლებათ კონკურენცია პორშესა გაუციან. ცნობისთვის, ბოლო წლები ევროპაში ფორდის გაყიდები იკლებს, ივნისის მონაცემებით ევროკავშირსა და გაერთიანებულ სამეფოში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ამ მარკის ავტომობილების გაყიდები თითქმის 17%-ით შემცირდა, შედეგად შემცირდა ბაზრის წილიც 4.1-დან 3.3%-ამდე. Toyota სპორტული კუპე GR Supra მომავალი წლიდან უმნიშვნელოვანეს განახლებას მიიღებს და ის ვერვა ტიპის რავით აღიჭურება, როგორც ცნობილია ახალი GR Supra ყოველთვის კარგად ნაცნობ თუ UR GSE ტიპის 5 ლიტრიან ძრავას მიიღებს, რომელიც Lexus LC500-ში, IS F-სა და RC F-ში ახალმისაცლომი. ამ ვერვას განსაკუთრებული სიფიცხე და ხმა ასევე სწრაფი რეაგირების უნარი გამოარჩევს, რაც ზუსტად ის თვისებებია, რომელიც ჭეშმარიტ სპორტულ ავტომობილს უნდა ჰქონდეს. LC500-ის შემთხვევაში ეს 8 ცილინდრიანი ძრავა დაახლოებით 471 ცხენის ძალას და 540 ნიუტონ-მეტრის მაბრუნებელ მომენტს გამოიმუშავებს, რაც ორტონიანი ავტომობილის 0-დან 100 კილომეტრამდე აჩქარებისთვის 4.4 წამს იყენებს. სავარაუდოდ Supra-ში ძრავის შეცვლილი ვერსია იქნება წარმოდგენილი და ის უფრო მძლავრის გახდება, თუმცა საკმარისი იქნება თუ არა 500 ცხენის ძალა კონკურენტების დასამარცხებლად, ეს ნამდვილად საკითხავია. კონკურენტები იტყვილად არ გხსენებია, რადგან როგორც ცნობილია Toyota ახალ Supra-ს სუპერკარების სარბოლო სესიაში გამოიყვანს, რომელიც ავსტრალიაში ტარდება. მართალია Toyota-ს ხსენებაზე პირველიაც გვახსენდება რბოლა არ არის, მაგრამ იაპონურ გიგანტს არაერთხელ დაუმტკიცებია, რომ ამომავალი მზის ქვეყანაში საჩემპიონო მანქანების შექმნა კარგად იციან. ნახოთ შესაძლოა GR Supra-ც, სადაც მოუწიოს შამპანიური დასველება. იმდინარე წლის დასაწყისში დანიურმა ალეგომ ლეგენდარული ფრენკ სტივენსონის დიზაინით შექმნილი ბრიტანული ჰიპერკარის მაკლარენ P1-ის 60 სანტიმეტრიანი 1.8 მასშტაბის მოდელი აწყო 3893 კუბიკისგან შემდგარი ეს მანქანა, რომელიც ლეგო ტექნიკის სერიაში გამოვიდა, $500 ივაჭრებოდა. კომერციულად იმდენად წარმატებული აღმოჩნდა პროექტი, რომ დანიური კომპანიის ინჟინერებმა წარმოუდგენელი კადრეს და ლეგოს კუბებისგან რეალური ზომის მაკლარენ P1-ის შექმნეს, რომელიც ყველაფერთან ერთად 15 კილომეტრ/საათ სიჩქარეს ავითარებს. დანიური კომპანიის უახლესი პროდუქტი იმდენად კომპლექსურია, რომ მის შექმნას და აწყობას ლეგოს ინჟინერებმა 8344 საათი, ანუ 347 დღე მოანდომეს. ჯამში 1:1 მასშტაბის მაკლარენ P1-ში ინჟინერებმა ლეგო ტექნიკის ტიპის 342817-ზე მეტი კუბი გამოიყენეს, რომელთაგან ბევრი სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა, ანუ ამ პროექტის სახლის პირობებში გამეორება ამ ეტაპზე შეუძლებელი იქნება. ლეგოს კუბების გარდა ავტომობილ ში რეალური მაკლარენ P1-ის ფოლადის ჩარჩოს და ბორბლებს ხედავთ, რადგან წინა ამბობ შემთხვევაში კონსტრუქცია ადამიანის ზონას ვერ გაუძლებდა. რეალური მაკლარენ P1-ისგან განსხვავებით, ლეგოს ინჟინერების მიერ შექმნილი ეს მანქანა ელექტრომობილია, რომელიც ლეგოს 768 მცირე ზომის ელექტროძრავის დახმარებით მოძრაობს. ეს ძრავები კი ვერვა ტიპის ფორმითაა განლაგებული და მაკლარენ P1-ის 3.8 ლიტრის მოცულობის ლეგენდარულ ძრავს მოგვაგონებს. საერთო ჯამში ავტომობილი 1220 კილოგრამ ციწონის და 65 კმ/სთ-მდე ჩქარდება, როცა ნამდვილი 1395 კგ-იანი მაკლარენ P1-ის მაქსიმალური სიჩქარე 350 კმ/სთ. ეს ავტომობილი ლეგო მაკლარენთან თანამშრომლობით შექმნა და ფორმულა 1-ის ლეგენდარულ ტრეკზე ბრიტანულ Silverstone-ზე გამოსცა და საჭესთან ამ დროს მაკლარენის ბრიტანელი პილოტი ლანდო ნორისი იჯდა. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. PMG Autos.